რომარტის დღესასწაულისთვის ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახური საბავშვო ნახატების კონკურსს აცხადებს. მასში მონაწილეობას საქართველოს ომისა და სამხედრო ძალების ვეტერანთა შვილები და შვილიშვილები მიიღებენ. საკონკურსო თემატიკაზე ვეტერანთა შემოქმედებითი გაერთიანების დირექტორი ხატვარი თენგიზ ცხვიტავა გვესაუბრა. ჩანაფიქრი არის ესეთი, რომ აი ამ კონკურსში ხო ძირითადი მოტივაცია იქნება დედა. დედისადმი ნახატის გაკეთება, ნუ პატარა კომპოზიციის, აი ბავშვი როგორ ბზნობს თავის ყველაზე საყვარელ ადამიანს, არის რომ ნახატს დადმოწესს. Ну, ნახატში ასახული იქნება მაგათი ხედვა, მაგათი წარმოდგენა დედაზე, ყველაფერი. Აი მაგის საფუძველზე ვინც გაიმარჯვებს, სამი გამარჯვებული იქნება, რომელთა ნამუშევრის ასლები გაკეთდება ნისალოცი ბარათები ვეტერანი ქალბატონებისთვის. ეს მისალოცი ბარათები ქალბატონ ვეტერანებს რომ არც დაურიგდებათ, თუმცა 7 თებერვლამდე 12 წლამდე კონკურსანტებმა ნახატები ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურის ფეისბუქის ოფიციალურ გვერდზე უნდა ატვირთონ. მოგესალმებით, რომ ბავშვის ფსიქოლოგია და ბავშვის წარმოდგენა ერთეთაზე სხვა ფენომენია და ფსიქოლოგიურადაც და ხელოვნების თვალსაზრისითაც გამართლებულია აი ამ პატარა შემოქმედების ნამუშევრები. რა თქმა უნდა, ძალიან რთული იქნება ამდენ ბავშვი საუკეთესო გამოავლინო, მაგრამ ვეცდებით ყველანაირად. რომარტის კონკურსში მონაწილე ყველა პატარა მხატვრის ნამუშევრის გამოფენა გამართება. ამ დღესვე პროფესიონალი მხატვრებისგან დაკომპლექტებული ჟიური სამ გამარჯვებულს გამოავლენს. პრიზებს არ ვაკონკრეტებ, იმიტომ რომ სიურპრიზი უნდა იყოს, არა მიზნობრივი, რომ აუ მე ამას მივიღე პირველად. ან შეფერზე იქნება და პრიზებს არც ჩვენ გავამხელთ, მაგრამ გაგიმხელთ იმას, რომ მარტში ამ კონკურსის გამარჯვებულებსა და მათ ნამუშევრებს პიკის საათი უკეთ გაგაცნობთ. საქართველო ანოსია, საქართველო ანოსია. ლამაზ გორებს ჩანჩქერების ნაცნავები ჩამოშლია, ჩვენ სამშობლო სილამაზე არასოდეს არ მოშლია. საქართველო ანოსია, საქართველო ანოსია. ანოსია, ანოსია, ქიაცეთი, ფუჩეცის თვალო, გამარჯობას ვიქრი გამოდა. Мебі амосія, Сакартвело аносія, Сакартвело аносія.